ქოცების წარმოსახვის წახალისება მინდა ახლა რა. აი წარმოიდგინე ქოცო. ხო წარმოიდგინე რომ მოერია დიქტატორი ივანიშვილი პროტესტს. და დამკვიდრდა ეს კანონები, გაიდგა ფესვები, როგორც რუსეთში, რომ აი არაფრის გაპროტესტება აღარ შეიძლება და რომ ვერ გალანძღავ ნაძირალა, რა ვიცი, ვინც არიან, ყველა ნაძირლები არიან და აი წარმოიდგინეთ ახლა ეგეთი სცენარი რა, აი ქოცო შენ წარმოიდგინე ახლა ეგეთი სცენარი, რომ შენი შვილი იყო რიყის პარკში და იქ რო ჩავარდა ის ბავშვი, ის იყო შენი შვილი. ან წარმოიდგინე რომ დენმა დაარტყა შენ შვილს რომელიმე პარკში. და მოგინდა რომ ლანძღვა დაუწყო ამ ნაძირლებს, მაგრამ აღარ შეიძლება. ორჩა დამთავრდა ეგ ფუფუნება, ვეღარ გალანძღავ, იმიტომ რომ დაგიჭერენ. წყენის უფლებაც არ გექნება, იმიტომ რომ რაღაცას მოიგონებენ, რომ არ იყო ეს რა ქვია, მერიის საკუთრება და იყო ვიღაცა კერძო პირის საკუთრება, მიუხედავად იმისა, რომ არანაირი შემოფარგლა არ ქონია ამ ტერიტორიას, თურმე შენ, შენი შვილისთვის საკადასტრო ხაზები უნდა გეჩვენებინა და იმას უნდა წარმოედგინა, სად რა ხაზი გადის. როდის მიხვდებით რა დღეშია ქვეყანა?